ყარიბაშვილის სახლის ტყეში როა. შემოღობესო და ხوار გაგიგიათ. ვერ გეტყვით, ვერ გეტყვით. კარგი ნახავთ. იქა ცხოვრობენ და შეეკითხები. უკვე 1 წელი გახდა, რაც ბაკურიანის ტყის დიდი ნაწილი გახდა ნინკა თამაზაშვილის პრემიერის მეუღლის საკუთრება. ჩვენ დავიტარესდით ამ წელიწადში პრემიერმა და მისმა მეუღლემ შეასრულეს თუ არა ხელშეკრულებით ნაკისრის ვალდებულებები, რომლებიც აი ამ დოკუმენტში წერია. მე ჟურნალისტი ვარ TV პირველიდან. დიახ. არის ვინმე სახლში? კითხვა მინდა დავსვა იმასთან დაკავშირებით ეს რატომ არის შემოღობილი, კანონით აკრძალული იყო. ხელშეკრულების მიხედვით არ უნდა შემოეღობა. ბატონო? და შეგიძლიათ ოჯახის წევრს ვინმეს და ხალბატონ ნუნუ შეგიძლიათ დამაკავშიროთ? რატომ შემოღობეს რომ გვითხრან? რატომ არ უნდა გადავიღო? ეს საოკუპაციო ხაზი არ გეგონოთ არც საქართველოს შუაგულში. რუსი ოკუპანტების მიერ გავლებული მავთულ ხვართი, ეს არის ბაკურიანი 2023 წელი და ეს არის პრემიერის ეზო, რომელმაც დანარჩენ გარე სამყაროს აი ამ მავთულ ხვართით გამოყო საკუთარი რეზიდენცია. პირველად ხართ ამ ტყეში? არა. ადრე ვიყავით ოღონდ ზაფხულში. ზაფხულში? მაშინ იყო შემორაგული? არა, ეს ღობე არ მოხდა პირველად რაღაცებს აშენებენ, მაგრამ ეს ეს ღობე არის. ეს ღობე არა, ანუ მანამდე შედიოდით იმ ტერიტორიაზე, შეგეძლოთ ხო? იქიდანაც ვსვართ და ხა აქედან მოვიდგარ პირველად. იქიდან შეუძლია დამოვიდე, ეს ღობეები არ მოხდეს. არიცით რატოა? წარმოიდგენ არ. ანუ შარშან შედიოდით ამ ტერიტორიაზე. როგორც მახსოვს აქ გავიარეთ შეუძლებელი. ეს დიდი არის ბოლოში იქ. კი, გრძელდება და ისე იქამ არა, იქიდან ვერ ჩახვალთ უკვე, ხო? აი, მავთულ ხვარზე იდგენ. ალბათ იქ იდგენდა მავთულ ხვარზე. ოი, აგეს ისხლი. მავთულ ხვართებში გაძრომას ახერხებს მხოლოდ ძაღლი, რომელსაც თქვენ ახლა კადრში ხედავთ, ჩვენთვის და ტურისტებისთვისაც აქ ერთი ნაბიჯის გადადგმაც კი არის ფაქტობრივად შეუძლებელი. ახლა ჩვენ ვცდილობთ გავყვეთ ამ მავთულ ხვართების ღობეს და როგორც ჩანს მთლიანად ტერიტორია 6000-მდე კვადრატული მეტრი, რომელიც ნახევარი საუკუნით გადაიფორმა პრემიერის მეუღლემ, არის შემორაგული, იმიტომ რომ აი ამ კუთხეს მოვადექით და აქედან ჩანს, რომ ეზოდ არის გამხდარი ეს მთელი ტერიტორია. ჩიტების ხმა გესმის ხოლაშა? ამ ყუდროებას ვერ დაარღვევს ვერავინ, იმიტომ რომ აქ ვერავინ ვერ მოხვდება, მხოლოდ ჩიტები და პრემიერის ოჯახი. ხელშეკრულების პირველ პუნქტში ვკითხულობთ, რომ ნუნუ თამაზაშვილს 5958 კვადრატულ მეტრ ფართობზე უნდა მოეწყო საკურორტო, რეკრეაციული, სპორტული და სხვა კულტურულ გამაჯანსაღებელი მიზნით ტურისტული ინფრასტრუქტურა, ხას ვუსვამ ტურისტული ინფრასტრუქტურა. ახლა კი ხედავთ, რომ აქ ტურისტებს შეღწევა არავის არ შეუძლია, არათუ ტურისტებს, მეც არ შემიძლია აი ამ მავთულ ხვარს იქით ერთი ნაბიჯის გადადგმაც კი და ეს არის რეალურად პრემიერის რეზიდენციის უკანა ეზო და არა ტურისტებისთვის გამოსაყენებელი სივრცე. ტყეს ვინ შეეხებოდა? ტყე იყო მთავრობისა, სატყეო იყო და ეგა. ეხლა ტყეში იმდენი სასტუმროებია. აი მიდის ზიგარი და უნდა რა. სათავეში ხაო ხალხი და ეგა. თვითონ არ არის სათავეში რა ხალხი უნდა. და ზუსტად ესენი არიან გამანადგურებლები. უსამართლოა, მაგრამ სამართლიანობა იმარჯვებს რა, სამართლიანობა ვერ იმარჯვებს. მიწა არ მომცეს, რომ წავიდე და იმ მიწაში ან სათიბიავიო, ან საქონელი ვარჩინო. ცოტა ეშინია ხალხს ლაპარაკის, გონიათ რომ აზრი არა აქვს და არავინ არაფერს არ აპროტესტებს, არა? აი, სულ ერთია ვერ გავიმარჯვებთ და ჰა. სადაც უნდა წავიდე, დამარცხებული ვიქნე, მეს და სხვა. უნდა მივიყვეთ აი ტანჯვაწვალებით რა. ბატონყმობა იყო და ეხლა უარესი. კარგით რა, ეხლა მილიარდელი ბატონები არიან. ხელშეკრულებაში ვკითხულობ, რომ აქ უნდა იდგეს ახლა პრემიერის ეზოდ ქცეულ ტყეში დროებითი ტიპის ფანჩატური. ვერ ხედავთ ხო ფანჩატურს? ვერც მე. ამას გარდა აქვე წერია, რომ
უნდა იყოს მოწყობილი ტურისტული მარშრუტისთვის საფეხმავლო ბილიკები და მსუბუქი კონსტრუქციის მცირე ზომის ნაგებობები. ვერც ამ ნაგებობებს ხედავთ, ვერც საფეხმავლო ბილიკებს. პრემიერი ახლა დავოსშია და ბაკურიანის რეზიდენცია აშკარად ჩანს მობილიზაციით ეტყობა, რომ ცარიელია, თუმცა დაცვის სამსახური ეზოში დადის, პატრულირებს იმისთვის, რომ ჩვენი გადაადგილება აკონტროლოს და ნახოს, რას ვიღებთ და როგორ ვიღებთ. ტყით მოსარგებლე ვალდებულია, ტყით სარგებლობის უფლების მოპოვებიდან 1 წლის ვადაში შეიმუშაოს და ტყის მართვის ორგანოს შესათანხმებლად დასამტკიცებლად წარუდგინოს ტყით სარგებლობის წლიური სამოქმედო გეგმა. მე არ ვიცი რა გეგმა წარადგინეს, ან წარადგინეს თუ არა საერთოდ ღარიბაშვილებმა და თამაზაშვილებმა სატყეო მეურნეობაში, მაგრამ გაკეთებული და ნამოქმედარი ამ ეზოში არის მხოლოდ აი ეს განათების ბოძები, რომელიც მხოლოდ იმიტომ დგას, რომ ეზო განათდეს და ღამით სავარაუდოდ თავისუფლად შეძლონ ბაკურიანის ტყეში სეირნობა პრემიერის ოჯახის წევრებმა. სხვა დატვირთვა ამ განათებას არ აქვს, იმიტომ რომ აქ სხვა რიგით ადამიანებს შემოსვლა ფიზიკურად არ შეუძლიათ. გაუჭირდებოდა შვილი. ჩვენს ავით გაუჭირდებოდა. პრემიერისგან არის ბრძანებაო, რომ ასეთი ჯიხურები არ უნდა იდგეს. არ დაიღალე თუ ამდენი ბანკების ხუთი. აღარაფერი თვითონ არ დაიღალე. მოთვალაო? ხო, თვითონ არ დაიღალე ფულების თulit. შენ არ დავიღალეთ ამის ხუბიდან. ჩვენ ხელიდან რაც გამოდის, ხო არ ვიპარან, ხო არ ვქუდან, ხო არავის ვაყაჩაღებს, რაც გამოდის ჩვენი ხელიდან იმას ვსწავლობ. ბახში რაც მოყვავს, ვადებ ბანკაში, სახშიც არ ავჭამ ხანდისხანა, მართლა კი დაიჯერეთ, თუ გამოვიტანოთ, რომ ქვილი უყიდოთ, ბავშვთა კამფეთი უნდა, კაცო, უკამფეთოთ. სამსახურები არ აქვს. აი რა უნდა ვჭამოთ, გზადით სახში. თვითონ გენასწავლე გაპრანჭულებით, კაც მაგათია მინდორის, შაშვების, გალობლების და სულ ყველაფერი. მე გალობას დამავიწყა და სიმღერას ყველაფერი დამავიწყები ამ გაჭირებით. ზუსტად 1 წლის წინ, როდესაც შაბათის ეთერმა პირველმა თქვა იმის შესახებ, როგორ მიიერთა ნახევარი საუკუნით საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ტყე, მაშინ ვაჩვენეთ ეს დაუსრულებელი ღობე, შეწყვეტილი ღობე, უფრო სწორი იქნება რომ ვთქვათ, და მაშინვე გაჩნდა ეჭვი, რომ ეს ღობე ტყუილად არ წყდებოდა, პრემიერი ღია ეზოში არ დარჩებოდა. ანუ მას მაშინვე ჰქონდა გათვლილი, რომ აქ მავთულ ხლართის ღობეს გააბამდა და ბაკურიანის ტყეს მიერთებდა. ტყით მოსარგებლის უფლებები და მოვალეობები მუხლის 3. აქ თვალნათლივ ვკითხულობთ, რომ საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მოთხოვნის შესაბამისად ამ ტყით სარგებლობა ისე უნდა განხორციელდეს, რომ ხე-მცენარეები არ მოიჭრას და არაფერი შემოიღობოს. საქართველოს პირველ ლედისთან გაფორმებულ ხელშეკრულებაში პირდაპირ წერია, რომ მხოლოდ ხელშეკრულებით გათვალისწინებული უფლება მოვალეობები უნდა განახორციელოს, წინააღმდეგ შემთხვევაში ამოქმედდება საქართველოს კანონმდებლობა, რომელიც მის პასუხისმგებლობას გამოიწვევს. ამ პასუხისმგებლობების ამ სასახლეში ახლა ფაქტია, რომ არავის ეშინია. არავინ იცის საქართველოს პირველი ლედი, სადამდე იქნება პირველი ლედი, მაგრამ ის ზუსტად ვიცით, რომ ხელშეკრულების ამოწურვამდე ჯერ კიდევ 48 წელია.